საღამომშვიდობისა. გორის მუნიციპალიტეტის გამგეობა ქალაქში არსებულ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებს არათანაბარ პირობებში აყენებს. აღნიშნოს კი უწყების მიერ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გაგზავნილი სტუდენტების შერჩევის პრაქტიკა მოწმობს. ონიაშვილის უწყებამ სტუდენტები მხოლოდ გორის უნივერსიტეტიდან შეარჩია, თან ისე რომ ევრორეგიონულ უნივერსიტეტს აღნიშნული პროგრამის შესახებ არც კი აცნობა. უნივერსიტეტის ვიცერექტორს ახლა გამგებლის საგან აინტერესებს, რის მიხედვით ხდება მხოლოდ გორის უნივერსიტეტთან თანამშრომლობა. უნივერსიტეტთან, რომელიც ამ მიმართულებით გამგეობასთან კონტაქტს საერთოდ უარყოფს. სასურველია, რომ როცა არის ესეთი პროექტები, ასეთ პროექტებში თანაბარ პირობებში ვიმყოფებოდეთ. ევრორეგიონული სასწავლო უნივერსიტეტის ვიცერექტორი გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის მიერ განხორციელებულ საგანმანათლებლო პროგრამებში არსებულ ხარვეზებზე საუბრობს. ეკასუხიშვილი ამბობს, რომ მოქმედი გამგებლის ინიციატივით ახალგაზრდების საზღვარგარეთ სტაჟირებაზე მხოლოდ გორის სასწავლო სახელმწიფო უნივერსიტეტიდან მიდიან და მის სტუდენტებს აიგნორებენ. სუხიშვილისთვის ამ დრომდე გაუგებარია რა კრიტერიუმებით ირჩევიან ის სტუდენტები, რომლებიც განათლებას სხვადასხვა ევროპულ ქვეყნებში ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით იღებენ. იგი მიიჩნევს, რომ ასეთი პროექტების დროს უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები და ახალგაზრდების შესაბამისმა უწყებებმა არასათანადო პირობებში არ უნდა ჩააყენოს. ამ შემთხვევაში აღმოჩნდით ძალიან არათანაბარ პირობებში, იმიტომ რომ გამგეობაც და მერიაც ყოველთვის ვალდებულები არიან აცნობონ ინფორმაცია, მიაწოდონ ორივე უნივერსიტეტს თანაბრად, მოითხოვონ სტუდენტების რაოდენობა, ჩაატარონ კონკურსი. თუ ამ შემთხვევაში ჩემი სტუდენტი ამ კონკურსს ვერ გაივლის და იმ პირობებს ვერ გადალახავს, მაშინ ყოველ შემთხვევაში მე აღარ მექნება იმისი პრეტენზია და ის განცდა, რომ მე მიტოვებული ვარ ჩემი ხელმძღვანელობის მხრიდან. ეკასუხიშვილის პოზიციას იზიარებს საზოგადოებრივი კოლეჯის ხელმძღვანელი. ნანახიზანიშვილი ამბობს, რომ განათლების გაღრმავება საზღვარგარეთ მის სტუდენტებსაც სურს, თუმცა შეთავაზება გორის მუნიციპალიტეტის გამგეობისაგან არ მიუღიათ. ხიზანიშვილი მოქმედ გამგებელს ურჩევს, რომ საგანმანათლებლო პროგრამებში კერძო უმაღლესი სასწავლებლები და კოლეჯების სტუდენტები ჩართოს. ჩემთვის განათლებაში ბევრი რამი წვევს გაღიზიანებას, იცი რა, თუნდაც იმიტომ, რომ არანაირ ყურადღებას არ გვაქცევენ კერძოებს. საზღვარგარეთ გასვლაზე ყველას ხელი არ მიუწვდება და თუ მიუწვდება, ის უკან აღარ დაბრუნდება. გამგებელი დავით ონიაშვილი ამბობს, რომ ქალაქში არსებულ კერძო და სახელმწიფო სასწავლებლებს სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებში სამომავლოდ ჩართავენ. ონიაშვილის თქმით, ამ ეტაპზე გორის უნივერსიტეტიდან პოლონეთში სტაჟირების გასავლელად მხოლოდ ის სტუდენტები შეერჩნენ, ვისაც პოლონური ენის საბაზისო ცოდნა ჰქონდა. გარდა ამისა, ევროპულ ქვეყნებში განათლების ასამაღლებლად ხშირად აგზავნიან რაიონში მცხოვრებ სკოლის მოსწავლეებს. ჩვენ გვაქვს უკვე პოლონეთის პარტნიორებთან ასევე მჭიდროდ შემდგარი ურთიერთობა, სადაც აი ამ პარტნიორობის ფარგლებში შეირჩა პოლონურ ენოვანის უფრო გარკვეული საფუძვლების მქონე ბავშვები და გავატარეთ სტაჟირება პოლონეთის სხვადასხვა ქალაქებში. რაც მთავარია, მნიშვნელოვანი ძირითადად არის მათი დაფინანსებით, ჩვენი პარტნიორი და მეგობარი ქვეყნების მუნიციპალიტეტის გამგებლები და ადმინისტრაციები აფინანსებენ ჩვენი სტუდენტების განათლებას თითქმის სრულად. გარკვეულ ნაწილში არის პატარა ჩვენი მონაწილეობა, რომელიც შეიძლება ამ პროექტებთან უნიშნელოდ ჩავთვალოთ. ჩვენ გამგეობასთან რა პროექტში არა ვართ ჩართული. ამ კონკრეტული მიმართულებით გორის მუნიციპალიტეტის გამგეობასთან თანამშრომლობას უარყოფენ გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში. რექტორი გიორგი სოსიაშვილი ამბობს, რომ ონიაშვილის უწყება მისი სტუდენტების სტაჟირების გასავლელად პოლონეთში ისე წაიყვანო, რომ მისთვის ოფიციალურად არავის უცნობებია. სოსიაშვილი ევროპულ განათლებას მიესალმება და ამბობს, რომ გორის უნივერსიტეტის სტუდენტებს საზღვარგარეთ ცოდნის ასამაღლებლად დამოუკიდებლად გზავნის. გამგეობასთან არანაირი დოკუმენტი არ გაფორმებულა, რომ ჩვენი ბავშვები წასულიყვნენ პოლონეთის რომელიმე სასწავლებელში. მე ფიქრობ, რომ გორის უნივერსიტეტს აქვს სერიოზული შანსი, რათა თავის სტუდენტებს მისცეს საშუალება ეზიარნონ ევროპულ განათლებას და ევროპული განათლების დახჭურვნენ, ისინი დაუბრუნდნენ თავიანთ ქალაქს, თავიანთ ქვეყანას და გააგრძელონ მოღვაწეობა. იმის გამო, რომ საფრანგეთში ასოციაცია საქართველოს ცენტრის პრეზიდენტმა და დამფუძნებელმა არ იცის გორში რამდენი უმაღლესი სასწავლებელია, თანამშრომლობას მხოლოდ გორის უნივერსიტეტთან გეგმავს. ჟერარ ჟერმანი ამბობს, რომ გორში სასწავლებლების რაოდენობაზე ჯერჯერობით გამგეობიდან ინფორმაცია არ მიუწოდებიათ. ჟერმანის მიზანია პროგრამაში ჩართულმა სტუდენტებმა ფრანგული ენის ცოდნა გაიღრმავონ და მომავალში გამოიყენონ.
Мера информация с момента, когда сим университет стал укавшит, да матанга мотки танем шомло бисурвили. Мету схва университет из шестахе бат с момента, когда информация ста, мисми мартуле бат гамат стобер и матас стал укавшил деби. Чанука в умаспинзлет горис муниципалитет чим схоре башоб ста сурвили максром. Э суртиер то беби авиде студенте бис донезе. Параскев схудеби сапрангети селкста картолоши ратав тхово дахваре баро мохтес корсики сада горис университет чорис меморанду бис гапорме ба. Рішем дегат мухтеба студенте бізгацула. Имисатуис ром горши арсебулма университетеби студентебма да школис мосавлеба европули ганатлеба миигот. Гамгеуба мат чартвас програмебши самомавлот гегмавс. Онияшвилис уцхебаши пиробас дебе ром калакши мокмет хвела саганманатлебло дацесебулебас танабар пиробебши чааканебен.